მოკლედ, გამარჯობათ, მეგობრებო. დღეს მე არ გადავიღებ თამაშის ვიდეოს, უბრალოდ მინდათ რომ გითხრათ, რომ მე და ვაკო ვიწყებთ სერიალის გადაღებას, რომელიც რა თქმა უნდა მაინკრაფტში არის და ამ სერიალს ქვია ომის შემდეგ. და მოკლედ, ნუ დანარჩენ რაღაცებს არ გეტყვით, იმიტომ რომ ვიდეოში ნახავთ უბრალოდ ეს რაღაცას გეტყვით, ამ ასე ვთქვათ, ფილმის ტრეილერი. ამის ანუ ლინკი იქნება აღწერაში ამ ვიდეოსი და ასევე მინდა გითხრათ, რომ გამოიწეროთ ჩემი და ჩემი მეგობრების არხი და იმედია მოგეწონებათ ეს სერიალი და ეს კონტენტი. მოკლედ და მოკლედ შემიძლია დაგემშვიდობოთ ნახვამდის და პარასკევს იქნება ეს, დავიწყოთ პარასკევს ამ სერიალის გადაღებას და იმედია კარგი იქნება და მოგეწონება თქვენთვის. და მოკლედ ახლა დაგემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე, აბა, peace.